მოდი, საღამომშვიდობისა, მეგობრებო. საღამომშვიდობისა. მე ალისგან ვიღებ იმ გამოწვევას, როგორც თქვა, როგორც ახსნა, რომ შალომ არის ებრაული და სალამით რაღაც მსგავსი არის და მოდი ნუღავით ამ სალამს, თქვა ჩვეულებრივად საღამომშვიდობისა, დილამშვიდობისა ან შუადღემშვიდობისა. ეხა რატომ ძალიან საინტერესო საცარი გაუკეთე, რატომ მივდივარ პატროსთან? ეს მომეწონა ეს სიტყვა თვითონ. უკაცრავად, სიტყვა ეს პატრო თითქოს განასახიერებს პატრონსაც, პატრიარქსაც და გადატანით მნიშვნელობით პატროს. ეხა თამარა, მოდი კარგად ნახო, თამარა შერვაშიძემ დამისვა ასეთი კითხვა. გულწრფელად მაინტერესებს, რატომ გინდათ მასთან შეხვედრა, ანუ რა მიზანი გაქვთ? მე მეუპასუხე, რომ თქვენ რას ფიქრობთ, რას გიგრძნობთ გულიმეთქი და მითხრა, რომ მე თქვენი მიზანი მაინტერესებს. და ეხლა მინდა, რომ ძალიან სწრაფად უპასუხო ამ ქალბატონს. თამარ, მე ძალიან გულწრფელად მაინტერესებს თქვენი აზრიც, იმასთან დაკავშირებით, თუ რას ფიქრობთ თქვენ, რა გაგვიკეთა პატრიარქმა ამ ბავშვების მონათლით. ერთი მხრივ მე გავიგე და მომივიდა ხმა, რომ ეს მიზანი იყო იმისათვის, რომ დემოგრაფიულად საქართველოში მაცხოვრებლები ძალიან მცირდებოდა და აღარ იყო შობადობა და იმისათვის, რომ წაეხალისებინა ხალხი მესამე ბავშვის გასაჩენად, პატრიარქმა შემოიღო ეს ნათლობა, რომ 40.000 ადამიანის ერთი ადამიანი ნათლია. ეს ისტორიაში, ჩვენს ისტორია, მსოფლიო ისტორიაში არ მომხდარა ესეთი რამე. ახალი რაღაც მოიგონა ამ პატრიარქმა და კარგი, ვთქვათ, რაღაცა შემთხვევაში ჩვენ შევედით მაგ შეცდომაში და დავუჯერეთ მაშინ, ან მივყევით ცხრებივით და საქმე იმაშია, რომ ღმერთმა გადმოგხედა და ჩვენ გონს მოგვიყვანა ეს ხალხი, ვინც ახლა ჩვენ კითხვა გვაქვს, ჩვენ გვაწუხებს კი, მაგრამ თუ დემოგრაფიულად ხალხი გადაშენების გზაზე ვიყავით, ხო? ეხლა რა არის? ამითი რა შეიცვალა თუ არ გაფუჭდა პირიქით? ანუ გაფუჭდა რა? ეხლა ნახე, ყოველი მესამე ბავშვი, რომელიც გაჩნდა, ხო? ყოველი მესამე ბავშვი გაჩნდა, ჩემი შვილი გაჩნდა. მესამე ბავშვი გაჩნდა, კიდევ ჩემი შვილის გარდა 1000 ბავშვი გაჩნდა საქართველოში. იმათ არც ეც არ აქვთ ერთმანეთის დაცოლშვილების უფლება. სჯულის კანონით ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი და ეხლა მე ვეცდები, რომ ვიპოვო მამაო, ანუ მღდელი, რომელიც ამ თემაზე მე დამელაპარაკება და ლაივს ჩავწერ მე ამ თემაზე. მე რო არ ვისაუბრო მარტო და მე რო არ ვისაუბრო სჯულის კანონებით. არაერთი მამაო საუბრობს ამ თემაზე და მღდელი, მღვდელმსახური, რომ ეს არის სჯულის კანონით დიდი ინცესტი, ანუ პირდაპირ სოდომ გომორული ცოდვა არის, როდესაც ეს ყველა ნათლული, რომელსაც ყავთ ერთი ნათლია და ეს არის პატრო, ანუ პატრიარქი, დაქორწინდებიან ერთმანეთზე. ეხლა მე უბრალოდ თქვენგან მინდა ვიცოდე, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ პატრიარქმა ამით სიკეთე გააკეთა, მაშინ მითხარით, რა სიკეთე გაგვიკეთა ჩვენ ამით პატრიარქმა, როდესაც ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ სულ რაღაც 20 წელიწადში ერთმანეთზე ვეღარ დაქორწინდებიან ეს ჩვენი დაძმები, რომლებიც 40.000-ნი არიან უკვე. ვერც მისი დაძმები დაქორწინდებიან ერთმანეთზე, იმიტომ რომ მათი შვიდი თავი, ან ჩემი შვილი და მის გარშემო შვიდი თავი, ჩემი შვილის ძმა, ჩემი შვილის და, მე, ჩემი მეუღლე და კიდევ ერთი ადამიანი და კიდევ ერთი ადამიანი და ჩემი შვილი არიან შვიდი თავი. აი ეს შვიდი თავი ჩვენს ოჯახის გარშემო, ერთმანეთის ნათესავები, სისხლით ნათესავები ვართ უკვე. ანუ ჩვენ ყველანი სისხლით ნათესავები გავხდით, რაც იმის მიმანიშნებელია, რომ ჩვენ არა გვაქვს ჩემი შვილის და ვერ დაქორწინდება თქვენი ნათლულის დაზე, ძმაზე ან პირიქით. ხვდებით? ესენიც უკვე არ შეიძლება. ეს არის უკვე სისხლით შეღრევა. და თქვენ იცით, რომ ნათესაური კავშირი ნათესაურ კავშირზე უფრო ახლოს დგას
ნათლული ვიდრე ნათესავი. ანუ სისხლით ნათესავი გამოდის, ხდებით? მე ძალიან ჩვეულებრივად საუბრობ. არის, მე წაკითხული რო არის. და მე ამაზე კიდევ დაკვირდი და მოვძებნი პიროვნებას, რომელსაც კომპეტენტ პიროვნებას, თეოლოგს, ვასაუბრებ ამ თემაზე. მარტო მე რო არ ვისაუბრო. ხა უყურეთ, კარგი, რომც არ იყოს ის შვიდი თავი, გამოვრიცხოთ ეს შვიდი თავი. ყოველი ოჯახი დანათესავდა. 40000, კარგი, 40000, 100000 იყოს. რამდენი ათასი ნათლული ყავს? პატრიარქს მხოლოდ მან იცის. ჩვენ დაგვრჩენია რა, რომ ერთმანეთს, როდესაც ჩვენ დავაპირებთ, ჩვენი შვილები დააპირებენ ქორწინებას, გამოვკითხოთ, ხომ არ არის შემთხვევით მისი ნათლია პატრიარქი. და თუ ასეა, მეგობრებო, ჩვენ არა გვაქვს უფლება ჩვენი შვილების დაქორწინების. თუ კი ჩვენ ამას დაუშვებთ, ჩვენ ხელს ვუწყობთ სოდომ გომორულ ცოდვებს. და ეხლა მე გეკითხებით, რამ ხელა განსაცდელის წინაშე ვდგავართ, თუ კი ჩვენ შვილებს შეუყვარდებათ ერთმანეთი და ისინი ჩვენ აგვიჯანყდებიან და გვეტყვიან ფეხზე მკიდია ეგ თქვენი სოდომ გომორული ცოდები, ჩვენ გვიყვარს ერთმანეთი. აი მითხარით, რამ ხელა განსაცდელის წინაშე ვდგავართ ჩვენ მშობლები, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ან იძულებული ვიქნებით, რომ ხელი შევუწყოთ ამ სოდომ გომორულ ცოდვებს, ან კიდევ უბრალოდ ხელს ვერ შევუშლით სოდომ გომორულ ცოდვებს. ამაზე ვინმე თქვენ ნათლულებისგან მინდა გავიგო რა, მე როცა ვიყავი იქ, არც ერთმა ამაზე მე არ მესაუბრა, როგორც რელიგიურ წარმომადგენელს. არამედ პირველ რიგში, რაც აინტერესებდა, დაინტერესებდა, სად ვმუშაობდით, რა შემოსავალი გქონდა, ვინ ვიყავით და ვინ იყო ჩვენი мама. აი ეს კითხვები იყო, რომ დასხდნენ იქ და დიდი, როგორც ესე იმაში რომ შედიხარ რაღა სადღაცა ორგანიზაციაში, რომ დაგაჯენენ იქ და გალოდინებენ და მე აბა შეავსეთ ეხლა თქვენის, აქ არ არის შევსებული, აქაც შეავსეთ, აქ არ არის შევსებული, აი ესე გიყურებენ და გული გამისგა, მე ეს სადა ვარ. მაშინ უნდა ამდგარიყავი მე და წამოვსულიყავი და მე თქვენი დედაც ვატირე, უნდა მეთქვა, მაგრამ რა უქნა რომ არ გამომიშვა აი ფეხებმა, როცა იქ ვიჯექი და ვფიქრობდი ეს მე სად ვარ? აქ მე ღვთიურობას ვერ ვხედავ და აქ მე ქრისტეს ვერ ვხედავ, მაგრამ კიდევ ერთხელ გითხარით, ღმერთს სხვა გეგმები აქვს მეთქი. შენ თუ სხვა გეგმები გაქვს, ღმერთს სხვა გეგმები აქვს. ამიტომ მე გეკითხებით, მე მინდა ვკითხო პატრიარქს, უფიქრია თუ არა ამაზე, რომ ჩვენ ჩვენი თაობის ძალიან დიდ განსაცდელში, ეგ უკვე აღარ იცოცხლებს, მაშინ დიდ განსაცდელში დაგვტოვა. უფიქრია თუ არა ამაზე, რომ რატომ არც ერთმა მღვდელმა არ მითხრა, რომ თქვენ აი ეხლა ვინც მოინათლებით, არც ერთს არ გაქვთ ერთმანეთზე დაქორწინების უფლება, როდესაც ისინი გაიზრდებიან. მითხარით, გამაგებინეთ დედა ვარ შვილის, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომელიღაცა თავისიანს ან სკოლაში, ან შემდეგ უნივერსიტეტში გაიცნობს, დარწმუნებული ვარ სწორედ ამ განსაცდელის წინაშე დავდგებით ჩვენ, როდესაც ერთმანეთი შეუყვარდებათ და იმ სიყვარულის წინააღმდეგ უნდა წახვიდე პატრიარქის ნათლულის გამო, რადგან ისინი პატრიარქის ნათლულები არიან, რადგან ისინი დაძმები არიან. და მეორე საკითხი, უფიქრია თუ არა პატრიარქს იმაზე, რომ ამ 40000 ბავშვის ერთმანეთზე დაქორწინების აცილება რომ მოხდა, ანუ ნახეთ რა მოხდა, სწორად რომ განმარტო რა, 40000 ბავშვი, ხო, დემოგრაფიულად ჩვენ ისედაც შობადობა ცოტა ქონდა, 40000 ბავშვი გაჩნდა და უცბად ამ 40000 ბავშვს არ აქვს ერთმანეთზე დაქორწინების უფლება. ეხლა მე მეკითხებით თქვენ, რა მოგვიტანა ამ ნათლობამ? უფრო გაზარდა ჩვენი მოსახლეობა? არა, იმიტომ რომ ეხლა შეიძლება გაზარდა, მაგრამ 20 წელში ჩვენი მოსახლეობა, რადგან არ არის დაშვებული სოდომ გომორული ცოდვა მართლმადიდებლურ ქვეყანაში, შემცირდება, როგორც გაიზარდა, აი ესე ჩაეშვება. ხვდებით? თუ გაიზარდა 20000-ით, მინუს 20000 გახდება. თამარ, აი გესაუბრები შენ, ხო? ეხლა შემომიერთდი, არ ვიცი, შეიძლება მისმენდი.
მითხარი თამარ ერთი მაინტერესებს არც ერთ ადამიანს ეს კითხვა არ გაუჩნდა გასაგებია შეიძლება ვიღაცას გაუჩნდა და პირადში აწუხებს ეს თავში აქვს და უვლის ეს თავში ეს აზრები მაგრამ ხმამაღლა ეს არც ერთმა მშობელმა არ გამოთქვა არც ერთმა ნათრულის მშობელმა ეს პრობლემას ხმამაღლა არ გამოთქვა მე გეკითხებით როგორც შეულებრივ მართლმადიდებელ ადამიანს ქრისტიან ადამიანს პატრიარქს მინდა ერთი მკითხო რა ჩემი შვილის ნათლია 40000 კიდე სხვის. მაინტერესებს ერთი ეს 40000 ნათლული, როდესაც ერთმანეთზე ვერ დაქორწინება და არ ექნება უფლება ერთმანეთზე დაქორწინების, რა გაზარდა ამან? რა გაზარდა ან რა შეავსო ჩვენს ქვეყანაში თუ არა დაკლებისა? 40000 ბავშვი, პოტენციური ბავშვი ბიჭი და გოგო, რომელსაც შეეძლოთ ჩვენი ქვეყნისთვის ბავშვები გაეჩინათ, ერთმანეთის შეუღლებით მოგვაკლდა. გეუბნებით ჩვენ მეტი აღარ დავრჩით. 40000 თუ 50000 თუ 100000 ბავშვი ეს ხარ შეჩერებულა ყოველ წლიურად 600 ბავშვს ნათლავს, ყოველ წლიურად 600 ბავშვს ნათლავს. ჩვენი პოტენციური განადგურება მიმდინარეობს და არის თუ არა პატრიარქისთვის ეს ცხადი. რას აკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის? რომ პოტენციურად გვინადგურებს ჩვენ სისხლით, ანუ აბსოლუტურად სისქართული სისხლის გამრავლებას. პოტენციური განადგურება მიმდინარეობს ამით. თქვენთვის ხომ, აი მე ხო გასაგებად საუბრობ, აგრესიით არ საუბრო, უბრალოდ აღელვებული ვარ ცოტა, ხო? და მაქვს უფლება, რომ აღელვებული იყო, რომ როგორ შეიძლება, რომ ამხელა ადამიანმა, აი ესეთ განსაცდელში ჩააგდო ადამიანი, არა მარტო გამრავლება, არამედ გეუბნებით საშიშროებას, რა? ჩვენ ვერ შევაჩერებთ ბავშვებს. როდესაც ისინი ერთმანეთის მიმართ სიყვარულით აღიბსებიან, ვერ შევაჩერებთ. თქვენ იცით ბოროტის თავის ბოროტი სად არის და დამარხული, ხო? თქვენ იცით რომ ბოროტს ძალიან კარგად აქვს გეგმები და გეგმილი და ზუსტად მათ შორის მოახდენს, ისე რომ სიყვარულით აანთოს ერთმანეთის მიმართ და წარმოიდგინეთ მერე თქვენ რომეო და ჯულიეტა რომ დაწერილია ის ცხადად გადმოგვივა ჩვენ აქ და ის რო არის, რა ქვია, ეხლა იყო ვალენტინობის დღე, ვალენტინობა სხვა რამე კი არისო, თავის სისხლით ნათესავზე და მოუნდა და აენთო და სისხლით ნათესავით მგდელი იყო, რომ მერე დატოვა მგდლობა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამ განსაცდელის წინაშე თქვენგანი, ყველა თქვენგანი, რომელმაც ბავშვი მოანათლინეთ, ხალხო, გეუბნებით გახართ. იმიტომ რომ შენ არ იცი იმ ბავშვებს შორის რა სიყვარული მოხდება. ხო? ვერ შეუშლით ხელს. და ეს რის ნიადაგზე მოხდება? იმ ნიადაგზე მოხდება, რომ პატრიარქმა ეს არასდროს არ გაითვალისინა, ან პირიქით, ან უარესი შემთხვევა გაითვალისინა და სწორედ მაგითომ გააკეთა. ერთი, ანუ პირველი, გეკითხარით, პირველი მიზეზი, რატომაც ჩვენ გვაქვს ხმა ამოსაღები ის, რომ დემოგრაფიულად ეხლა თუ გავბრალდებით 20 წელიწადში პირდაპირ დავეშვებით უკუღმა, ანუ გადმოუყირავდებით, იმიტომ რომ ამ ბავშვებს არ ექნებათ ერთმანეთზე დაქორწინების უფლება და მეორე ის რომ ერთმანეთზე თუ დაქორწინდებიან და ეს განსაცდელები ყოველას ექნება დარწმუნებული ვარ, ჩვენ ვერ შევაჩერებთ მაგ სოდომ გომორულ ცოდვებს. ვერ შევაჩერებთ გეუბნებით რა. გეუბნებით ყველა ერთმანეთთან იქნება, იმიტომ რომ ეს ის დროა 20 წლის მერე, როდესაც არც მღვდელს არ ეკითხებიან. მე ვიცი, გერმანიაში ყოფილვარ და მიცხოვრია. 14 წელი გერმანიაში ვიცხოვრე. გერმანია ჩვენ 50 წლით გვისწრებს. მე ზუსტად ვიცი რა მოხდება 20 წლის მერე საქართველოში. იმიტომ რომ მე გერმანიაში ვიხილე ეს ცხოვრება. არავინ არ შეეკითხება არც მღვდელს, არც დედას, არც მამას, ადგებიან და ერთმანეთის მიმართ დაიწყებენ ურთიერთობას, სექსუალურ ურთიერთობას. როდესაც სექსუალურ ურთიერთობაში იქნებიან, ამ შემთხვევაში თქვენ ვერაფერს ვერ გააღწევთ, იმიტომ რომ უკვე ბავშვები აღარ იქნებიან ისინი. ისინი სრული ზრდასრულები იქნებიან და მათი სრული უფლება იქნება გააკეთონ ის, რასაც შემდეგ გააკეთებენ. ანუ სოდომ გომორულ ცოდვებში პირდაპირ ჩაგყარა მაგ კაცმა.
არის თუ არა, ის აღარ იცოცხლებს, ის უკვე იქნება ჯოჯოხეთში და სწორედ ამის ნიადაგზე მას ექნება შეღავათები, იქ რო არ დაიწვას გუზგუზა ცეცხლში. ხვდებით რა შეასაქმე? ამ რიტუალს რაც შეეხება, მე განსხვავებული აზრი მაქვს. თქვით, აბა რა განსხვავებული აზრი გაქვთ? ლევან, შენ რას ფიქრობ? ჩამრთე, ლევან, ჩაქრთავ, ეხლავე ჩაქრთავ. დაგპატიჟებ, მოიცა. ეხლავე, ლევან. აი ეხლა ირთვება ლევანი და მაინტერესებს ლევანი რა სიტყვის მამაცენ დაკავშირებით. დე მე დამჭირდება დამტენი. დამტენი მიჭდება ეხლა 15%-ია და იქნებ მომაწოდო რა. ლევან გესმის ჩემი? დაგამატა, მაგრამ არ ჩანხარ და არც შენი ხმა ისმის. მოდი კიდე დაგპატიჟებ. ხო და ამას მაგას გავიძახი, მეგობრებო, მე სხვა პრობლემა კი არა მაქვს მაგ ადამიანის წინა. რა პრობლემა მაქვს? ერთადერთი პრობლემა, სხვა ბევრი პრობლემაა, მაგრამ ჩემი პრობლემა არის ეგ, რომ ჩემი შვილი დიდ განსაცდელში ჩააგდო. მე მაგისი რა ბრალია, ჩემი ბრალია. ანუ ბრმები როცა ხართ ადამიანებიო, გეტყვის, გეუბნება ქრისტე, შენ მოგიკითხება შენიო და მე გეუბნებით რა, სანამ მე გონს მოვედი, ვიყვირებ ხმამაღლა, იმიტომ რომ ეს მე ჩემი ვალია, რომ ქრისტეს წინაშე ჩემი ვალია. ეს არ არის დამტენი. ანას კომპიუტერის ეს არის დამტენი. ჩემი ვალია ეს, რომ ვიყვირო ხმამაღლა და მაკაც მოვთხოვო პასუხი, რომ აღარ გააგრძელოს ეს ნათლობები. აღარ გააგრძელოს, იმიტომ რომ ეს არის დიდი განსაცდელის წინაშე ქტოვებს ეგ ადამიანი. მატერიალური და სულიერი განსაცდელის წინაშე ქტოვებს ეგ ადამიანი და თქვენ მეუბნებით მე, რომ არ მივაკითხო მაკას და არ მოვთხოვო პასუხი? თამარ, თქვენ დაწერეთ, თქვენ რას ფიქრობთ? ანუ თქვენ დაგამატებთ თუ გინდათ და თქვენ დაწერეთ. ლევანი, რატომღაც არ რატო არ მემატები ლევან? აი ახლა კიდე გამოგიგზავნე. Das können Gast könnte nicht hinzugefügt werden. Diese Person könnte ausgrund von technischen Problemen nicht be აი მეუბნება რომ ვერ ვამატებო ტექნიკური პრობლემების გამო არ ამატებს ჩემი Facebook-ის სხვა ადამიანებს. გთხოვთ რომ დამიწეროთ კომენტარები აქ. თქვენ რა აზრის ხართ? უკვე რამდენი ხანია მე ტექნიკური პრობლემების გამო Facebook-ი არ მამატებინებს ხალხს. არ ვიცი რა ტექნიკური პრობლემები აქვს მაგათ, მაგრამ აი, ეხლა კიდევ ერთხელ ვწდი ლევან. კიდევ ერთხელ ვწდი და აი, ეხლა იქნებ დაგამადოს. აბა, ეხლა რაღაცას აკეთებს, ნახოთ. აბა, ეხლა მე მგონი დაგამატა. გამარჯობა ლევან, როგორ ხარ? როგორ ხართ? კარგი, გამეხარდა რომ დაგამატა. როგორ იქნებ? აბა, შენ გვისმენდი ალბათ ამ თემასთან დაკავშირებით და ძალიან მაინტერესებს შენი აზრი რა სიტყვი რა. კარგად ვარ თამარ, კარგად ვარ. რაზია საუბარია და თამარი გამარკვია, მე ეხა შემოვედი და ლევან, ეხა ნახე რაზია საუბარი. თამარ შერვაშიძემ დამისვა ესეთი კითხვა, თუ რატო მიდიხარ პატრიარქთანო რა და შენი მიზანი მაინტერესებსო და მე ავხსენი ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ პატრიარქა ძალიან დიდი სოდომ გომორული ცოდობის წინაშე დაგვაყენა და ეს არის პირველი ის, რომ ჩვენი შვილები როცა გაიზრდებიან 20 წლის მერე და როცა დაოჯახება მოუნდებათ, ან თუნდაც დაოჯახება არა, უბრალოდ ისე მეგობრული კავშირი მოუნდებათ და ზუსტად ვიცი, რომ 20 წლის მერე საქართველოში არავინ აღარ შეეკითხება არც დედას, არც მამას, არც მღვდელს და არც არავის, უბრალოდ ერთმანეთთან იქნებიან ისე როგორც ჩაოლებრივი boyfriend boygirl და ისინი იქნებიან სოდომ გომორულ კავშირში. არავინ არ იკითხავს იქ
არის თუ არა ის პატრიარქის ნათრული თუ არ არის. და როგორც მე ვიცი, სჯულის კანონით, ყველა ადამიანი, რომელსაც ერთი ნათლი აღავს, ის არის და-ძმა. ანუ სისხლით ნათესავია, აბსოლუტურად. ანუ და-ძმაზე სისხლით ნათესავზე ახლო არის ის ადამიანი, რომელსაც ჰყავს ერთი ნათლია. ერთი ეს პრობლემის წინაშე დაგვაყენა ის, რომ ჩვენ ბავშვები დაგვიდგებიან, აუცილებლად ჩაგვაყენებენ იმ განსაცდელში, რომ სოდომ გომორულ ცოდვებში იქნებიან, ჩვენ ამას დავინახავთ და ხელს ვერ შეუშლით. მეორე ის, რომ თუ კი ისინი აზრზე მოვლენ და არ იქნებიან სოდომ გომორულ ცოდვებში, მაშინ ჩვენ არ გვეყოლება ჩვენი გენის განვითარება. ანუ ჩვენ დემოგრაფიულად კი არ გავიზრდებით, პირიქით უკუსვით წავალთ, იმიტომ რომ 40.000 და 100.000 ადამიანი გამოგვეცლება ხელი და როგორც პოტენციური მეოჯახე წყვილი, ხო? ეხლა შენი აზრი მაინტერესებს. იფიქრა თუ არა ამაზე პატრიარქმა, აი ეგ მაინტერესებს, ეგ მინდა პირველ რიგში მე მკითხო პატრიარქს, თუ კი ის მიგვიღებს ჩვენ როგორც ნათლულებს იქ რომ მივაკითხავთ, ან თუ არ იფიქრა, მაშინ იმაზე ის გითხრას რა გავაკეთოთ, როდესაც ამ განსაცდელის წინაშე დავდგებით. ადრე გახსოვს მე რა გითხარი შენ რა? როც ადამიანი აკეთებს არჩევანს, ყველა ადამიანს აქვს თავისუფალი არჩევა, თვითონ ღმერთმაც არ შეუზღუდა ადამიანს, რომ დაერგვია მისი მოცემული ცნება, არ გაუგდებინებია ხელი და მის ვაშლი არ შეჭამ. და ეხლა ხე მოკურე. ეს ესეთი პრობლემა იყო, ეს ახლა შენ არ გითქვია, იმიტომ რომ სამებაში იყო მაგაზე ქადაგება, რომ ამდენი ბავშვის ნათლია, შეიძლება თუ არა მე ჯვრის წერა ნათლიების და ჯვრის კანონით არ შეიძლება, ეს ინცესტის ტოლფასია. მაგრამ აა ჩვენ ვისაუბრებთ მაგაზე, კი? მე გამოვიდა პროტოპრესვიტერი გიორგი გამრეკელი, გიორგი ზვიადაძე უბრალოდ. გიორგი ზვიადაძე და თქვა, რომ დღეიდანო მივიღეთო გადაწყვეტილება საპატრიარქომო, პატრიარქმაც რომ მიიღო გადაწყვეტილებაო, რომ პატრიარქის მე მონათრული ბავშვებიო, ბავშვების ჯვრის წერა არის ნებადართული. ანუ ვისი გამო და ჯულის კანონი შეცვალეს უცბა? თუ რა ხდება, ვერ გავიგე. მარტო გიკურსო შეცვლილია, იმიტომ რომ ჯულის კანონში რომის პაპთან თანაზიარება და შეთეცხოვის შეცვლაც აკრძალულია, არა მარტო ტაძარში, ტაძრის სეზონში, არამედ ტაძარში შეცვლაც. მაგრამ ლევან გამოდის რომ ეხლა ევროპაში რომ მოგვილოცა ჩვენ შესვლა, მე 2 წელიწადში იმასაც გვეტყვია, რომ ერთხელ და ქორწილი დაშვებულია, ჯულის კანონი შეცვლილია და კარგია. აიდე, წავიდე ცხოვრება. მე მაგას ხედავ, მე სხვა ვერაფერს ვერ ხედავ. თუ ესი ადვილია ჯულის კანონის შეცვლა და აგერ პატრიარქს რაღაცა დაესიზრა, მოელანდა თუ რა მოუვიდა თავში, რამ ჩაარტყა, არ ვიცი. შეცვლის უცბად გამოცხადება ექნება და რატო რა ერთხესიანთან ქორწილი ყველა უყარს ღმერთს, იტყვის, როგორც აგერ ყველა ბავშვი მოგვინათა და ჯულის კანონი მოირგეს ამათმა გამეგე. ჯულის კანონში ძალიან ბევრი რაღაცები წერია, თუნდაც ძალების გზერთლიანობა არ შეიძლება, ეს არის სულიერი მეძაობის წინასახე. არსები არ შეიძლება წმინდათა სახელები ტაძრის აშენება. ჯულის კანონით მიხედვით, ეს არის წარმართული ღმერთების თაყვანისცემა, რომლებიც საკუთარ ღმერთებს ტაძრებს უშენებენ და იქ თაყვანისცემენ. ტაძარში არ არის თაყვანისცემა, ამიტომ მოიღეს ბარნაბას ეპისტოლე. ეკლესია არის არა ტაძარი, არამედ ეკლესია არის ადამიანთა ერთობა. აი ეს გაგწნამდის, როგორც სულიერი, ასევე მორალური გაგწნა. ეხლა ნათლობას ასაც ეძახია, ნათლობას საპატრიარქოს მიერ მონათრული ახალგაზრდები, მონათრულება დარიტულებია ჯულის კანონით. იმიტომ რომ ახალი და მონათრული ერთ-ერთი იყო რომ კალავიშვილი იყო, ვასილ კალავიშვილი, საპატრიარქოსი ღვთის მიერ მონათრული ადამიანები ახალ და მორათლა წყალში და სული წესი ჩაუტარა, რაც საჭირო იყო. ძალიან ბევრი ღვთელი ართული საპატრიარქოს მონათრული ადამიანს მონათრულა. ამიტომ ჩვენთვის და პატრიარქოს ჩემიშვილი მონათლავია ჯერ. როგორ? ანუ გამოდის ჩემიშვილი ახლიდან უნდა მონათლო? ანუ ეგრე გამოდის რა. ეგრე გამოდის, რომ არც ერთი არ არიან მონათლები, ვინც პატრიარქთან მოინათლა. იმიტომ რომ ჯერ ერთი როდესაც სამხედრო ცოდვაში მხილებული და მრევლი და ერი ხმას არიგებს და რომ მოიღოს და ის მეუფები ეს კაკაბეშნიკები ზიან ჩუმა და ხმას არიგებენ და რუსეთის აგენტებად გამოაქვს თავი და ელემენტარული საქართველოს მუსლიმდება, ხო? არავინ არაფერი არ გამოდის და ხმას არიგებს. ეს არის ჩვეულებრივი იგივე ერესში მხილება, რომ როგორი რაღაცა იცი? როცა იცი რომ 20 წუთი ტარდება ნათლობა, როცა უნდა ტარდებოდა საათ ნახევარი, სრული ნათლობა. და არ ატარებ ამას და ტოვებ იქ რაღაც რაღაცეებს, მაგადა შტაფლის იმას
სამჯერ დაფლაო გარშემო შემოვლაო ბევრი რაღაცებია რაც ზურის გამო მიხედვით სულად არ ტარდება ნათება ამიტომ დღეს ვინც მონათულია მართლმადიდებელი მღვდლის მიერ ის არ არის მონათული იესოს სახელით ჩათვალე რომ ახლიდან არის საჭირო მაგათი მონათვა და წყალში შეცვლა არ არის ეგ მონათვა რა გეონები არც ემბაში და არც ისე რასაც ესენი აკეთებენ ესენი აკეთებენ ერთი ფული ტყიდია ყველაფერს ფულით იზომება მანდა თუ მეორე ცერტი შემოკლებული მსახურებაა და სრული ნათლობის წესი არ არის შესავალ საკითხულობი ამ ყველაფერზე დაწვრილება შეგიძლია გარკვეულ მეოფი ანტიპასთან არის ეგეთი კოლხეთში მეოფი ანტიპა საპატრიარქოს მიერ აღიარებულია მაგრამ დევნილია იმიტომ რომ აი როგორც მეოფე ესაია არის კიდე მეოფე იოანე გამრეკელი არის აი ეს ხალხი ვინც ჩახედილია მაგეთ რაღაცებს ხმას არ აღებინებენ რა არიან გარიყულები ხა მეოფე ანტიმამაც იცის ძალიან კარგადაც რომ ნათლობის წესი არ არის შესრულებული მართლმადიდებლობა დღეს არის ჩვეულებრივი სატანის მადიდებლობა რა აი ეგეთი იმდენი კანონები ირღობა თუნდაც სასულიერო პირები დღეს სასულიერო პირები ნახევარზე მეტი ციხეშია დასაჭირი ეგეთი რაღაც რასაც ესენი აკეთებენ და ამდენი ტრაფიკინგი და ნარკოტიკებით ვაჭრობა და ამდენი კრიმინალი და მკვლელობებს ხელს აფარებენ ესეთი რაღაც არის არ შეიძლება ქრისტეს ეკლესიაში იყოს მით უმეტეს მართლმადიდებლობა თუ არის მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგიური ორგანიზაცია არ უნდა იყოს არ უნდა იყოს დაფიქსირებული რაღაცა სახელმწიფო ფულს არ უნდა იყოს სახელმწიფოსგან გამიგე მილიარდობით არის თაგება და გამოვა ვიღაცა ფაჩუაშვილი და იტყვის რომ 20 მილიონი ნაკლები არის ბოდიში რა ზოგი საერთოდ არა პური და შია რამდენმა ისე ჩაატარა ახალი წელო ბავშვები შიმშილობდნენ და პურის პური არ ქონდათ ხო და იმის მაგერად რომ ხვდლები გამოდიოდნენ და ქუჩაში ემიგრაციას ანუ ევანგელიზაციას ახდენ და პილიგრიმობდნენ ესენი რასაკეთებენ ხალხს ავალებენ რომ ფული შემოიტანენ ხო ჩვენ წირვას სქენის გულზე არ ვატარებ და ფულს ვიღებ თამაში ხო ჯერ ერთი წირვის ჩატარება საწერია რომ ბრელმა მამაონ არჩუნოს და ფული მიიტანოს იქა ხო მეორე ცერტი საწერია რომ ნათლობის დროს თქვენ ხართ მართლმადებლად მონათრული გულზე ჯვრის დაკეტება მონათრული არ არის და თვითონ სასულიერო პირებში 7 სექტად არის დაყოფილი გიგრანძეების სექტა არის ქლივიძეების სექტა არის ისაკაძეების სექტა არის და ეს დაყოფილები არის ძალიან ბევრი მღვდელი არის რომ საკუთარ კუჭზე საკუთარ ცოლის უკანაზე ფიქრობს თბილად ედოს სახლში მაქანაში უკანალები და ეს არის გარყვნილები ეს არის საქართველოს მოსახლეობის ბრალი ხოდა ახლა მე მაგას ვამბობ რომ მე ხო მაქვს სრული უფლება რომ მივიდე ჩემს ნათლიასთან თქვა ჩემს შვილს ნათლიასთან და მოვკითხო თუ რატო გააკეთა ეს ყველაფერი ვინ გამომაგდებს დამიჭერს თქვა ადამიანი აკეთებს თვითონ პიროვნულ არჩევანს ის ჯურის კანონი რიყვა მეოფი ანტიმამაც სამხრეთ საპატრიარქო მე ეს ჩაოლებრო დაცინი დამცინავი მოვლენა პეტრე მოციქულის ბოლოჯავს და ომოჟამია თამარ ეს არის გატიალების სიბილცე ეს მარტო მართლმადიდებლობას აქ ჩამოთიღოს არ ეხება ეს არის სოფლიოში არის ახლა მართლმადიდებლობას ეგეთი კანონები მიიღო თვალები კეფაზე აგივა ხო ვისთან აქ ურთიერთობა სადარ თანაზიარებაში მართლმადიდებლობის ბურჯაწოდებული წარმოიდგინე მართლმადიდებლობის სოფლიო პატრიარქი რებს აკეთებს და შენ ილია მეორესგან რატო უნდა გიკურდეს ილია მეორე არის დაბერდა კაცი გაბიგე და ეხლა მაგას რასაც ავალებ მე ილია მეორესგან კი არ მიკვირს კაცო მე მიკვირს მთლიანად სისტემისგან რომ ვერც ერთმა ვერ გაიგო იქ რამდენი მღვდელი იდგა ილია მეორე თვითონ მარტო იჯდა იქ როცა ჩემში ნათლავდნენ და ის მღვდლები ვინ არიან ისინი რომ ნათლავდნენ არ არიან პასუხისმგებლები მაგაზე რატომ მოანათვლინე აი კითხვა ხდება რატომ მოანათვლინე აი მოდი აქ დედა მოდი გეკითხება რატომ მოანათვლინეო მოდი აქ აი ხო რაღე პატივი ეცი დედასა შენსა და მამასა მითხარი აი მანდიდან ილაპარაკე შენ მითხარი რატო მოვანაცვლინე მე შენ არ ჯერო და შენ აი მე ანაცვლინე უხარო და ხალხსა და მე ჩემს პატრიარქის მინდოდო ჩემს შვილში ყოფილიყო მონაცვლული დედა ჩემი სიტყვებია მოიცე ერთი წუთი დამეთანხმები დედა ჩემი სიტყვებია ჩემი დიდი სურვილი იყო რომ ჩემი შვილიშვილი მოენაცლა პატრიარქს და ეხლა ამის სრულა ღმერთმა ეს სურვილიო და დედა ჩემა იროცა მაგისთვის რომ ჩემი შვილი მოენაცლა პატრიარქს იცი და როგორი მივედით იქ იცი რომ ბოლო დღეს იყო რეგისტრაციის ბოლო დღე იყო წარმოიდგინე რომ მანათრობისთვის რეგისტრაცია დაგჭირდება მე მაშინ საერთოდ არ ვიყავი ამ საკითხებში ჩართული ლევან მართლა არ მაინტერესებდა არც საპატრიარქო და არც ჩვეულებრივად ჩემი ძმა იყო ბერი ვაკითხავდით იქ პატივს ვცემდი ეკლესიას ჩემი რწმენა მქონდა მეტი არაფერი საერთოდ არ ვიყავი მაგრამ მერე გამომაფხიზლა ხვდები ნახე ღმერთმა როგორც კი მე იქ დავჯექი მე იქ სულ სხვა რამე დავინახე ან როგორ ვიყავი იცი აგონიაში ვიყავი რომ კაცო ხედავ მე მომედი აქ რაღაც ღთიურ ხალხთან მორწმუნე ხალხთან და რაღაც დავხვდა იქ სა ინსტიტუცია სად მუშაობს აქ არ არის შევსებული ეს შეავსეთ რომელია თქვენი მღდელი რა გვარია თქვენი
მოდელი, აი ესეთი ტონით რა. სურათი გააქვს, სად მშაობს თქვენი მეუღლე? აი ესეთი ტონით და მე გამოშტერებული ვიჭექი, მეთქი ეს სად მოვედი აქ? სადღაცა მე ვიტყვი შეცდომით ხوار მოვედი აქ სადღაცა თქო რა და შევავსეთ გამოვედი და აი გეუბნები გაოგნებული ვიყავი, რომ მეთქი ეს რანაირი მოპყრობა იყო. იქ ციგნები ედოთ შეკოთილი ციგნები რაღაც ეთყობა იქ ციგნებს ყიდიან ხოლმე. მე მაგის მე ერთ კვირაში წვინი გამიბურღეს, ალილოდან გირეკავთ, ხომ არ შეისყიდით ამ ციგს, ხომ არ შეისყიდით იმ ციგს. ვაჭრობა, გაქანებული ვაჭრობა და გამ ლევან მაგის მე გამოფიზდი. ურემი რომ გადატრიალდებაო, მაშინ გამოჩდება გზაო და მე მაშინ ზუსტად მაგან გამომაფხიზა და ჩამახედა მაგაც სიღრმეებში. ჩამახედა მე სხვა თვალით დავინახე ყველაფერი ხდებოდა. მანამდე ვიყავი როგორც აი ალბათ ყველამ როგორც მონათლა პატრიარქი. სულ არ მაინტერესებდა მე ჩემ ბავშვს პატრიარქი მონათლიდა თუ მონათლავდა თუ ვიღაცა სხვა. და საერთოდ ისე ნათლია საერთოდ ზეთიდან არის დაშვება ვინ მონათლავს. ეხლა მე გეკითხებით თქვენ რა, როდესაც გამოვფხიზლდი, უნდა დავბუნჯდე და დავჩემუნჯათ თუ უნდა ვიხმაურო? აი მაინტერესებს შენი აზრით რა უნდა ვქნა? გაინტერესებს, თუ გაინტერესებს ეს საკითხები, შეხედე კომპეტენტური არა ვარ, არ ვიცი საპატრიარქოსი რა ხდება, მაგრამ თუ გაინტერესებს რა და როგორ არის, ჯურისკანონის მიხედვით შეგიძლიათ ჩახვიდეთ მეუფე ანტიპასთან ზუგდიდში, ეკითხოთ ესეთი მეუფე ანტიპა არსებობს და იმას შეკითხებით მაგ ყველაფერს და დაგაკვირდებით როგორ მოიქცეთ რა. როგორ იწერება ანტიპა? თუ მე მესმის ანტიპა. როგორ იწერება? ხო, მეუფე ანტიპა არის კოლხეთში. ან სამეგრელოში რა, მე ყველაფერს რა, სიტყვა არ მესმის კარგად. ანტიპა არ თუ ანტიპა თუ ანტიბა. ანუ ნახე სამი რაღაცა მესმის და დაწერე სიტყვა რომ კარგად წავიდეთ. როგორ? აჰ, ანტიპა, ანტიპა. ანტიპა? აჰ. პ თუ ბ? ვაიმე, მოგწერ რა, მოგწერ არჩის ვერ გა. დაწერე. მე მივაკითხავ მაგას, მივაკითხავ მაგას ზუგდიდში, ხო? ჩხოროწყუში, ჩხოროწყუ. ჩხოროწყუში, ისიც მიაწერე ჩხოროწყუ, ანტიბა ჩხოროწყუ. და მე მაგ ღდეს მივაკითხავ და ჩავწერე ვიდეოს. კაცო, მეუფე არის და აი სანამ რამეს გადაწყვეტს პატრიარქთან დაკავშირებით, ხო? ანუ მიტროპოლიტია? როგორ? მიტროპოლიტია? მე მეუფე არის გოგო რა მიტროპოლიტია, ეპისკოპოსი არის. ეპისკოპოსია. ანუ არ შემიშვებენ თუ როგორ როგორ მოხდება ეგ? უნდა ჩავეწერო თუ პირდაპირ მივალ რა? პირდაპირ მივალ და მე ამ საკითხებს განვიხილავ მაგასთან. ო, ესე ჯობია, კი, იმიტომ რომ მარტო არ იქნება მაგას თუ რა. გასაგებია მე განვიხილავ მეუფესთან მაგ საკითხებს და ეხლა მე გეკითხები შენ. თქვათ მოხდა ესე რომ აღიარეს, ესე იგი არის ერესი. მოიცა, ეხლა ვერ გავიქ. ის თუ მეუფეა, რომელ ეკლესიას ემსახურება? ილიას ეკლესიას არ ემსახურება? არა. აბავის განუდგა? ო, ასე თქვათ კი, როგორც ეს არის არის. ხო და მივალ მაგასთან. მაი მე არც ერთ მღვდელს და ეპისკოპოს არ ვაღიარებ, რომელიც ისევე ილიას დაქომდებარების ქვეშ არის. არ ვაღიარებ, იმიტომ რომ თუ კი ის 170 მუხში არის ნამხელი და მაინც იმას ემსახურებია, ხო? მე ვერ ვაღიარებ იმას მღვდლებად და ეპისკოპოსებად, იმიტომ რომ ეხლა ეს თუ მეუფე ანტიპა თუ განუდგა, მე მაშინ ზუსტად მაგასთან უნდა მივიდე, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ორ ბატონს ერთად ემსახურება და ფიქრობს რომ ქრისტეს ემსახურება, ჩემთვის არ არის ის ქრისტეს მსახური. ხო და დოგმატური საკითხები, რაც შეეხება ჯურისკანონის საკითხები, ხო? მაგაცთან უნდა მოაგვარო. იმიტომ რომ თუ გინდა მაგზას და რაღაცა ეხა შენ ვერ აგვის ვერ გამოასწორებ და შენ არავინ არ გეკითხება საერთოდ რა, იცი ძალიან რომ თვითონ დრებიც აღიარები რომ საპატრიარქო ძალიან დიდ ცოდებშია ჩაფრული და ბოლო-ბოლო ერთ-ერთი ორგანიზაცია ჯაღმაიძის ბუნაგი ქვია, ხო? თუ გაგიგი. ბუნაგი ქვია მაგის ბუნაგი. ო, ესე ქვია, კი. ჯაღმაიძის ბუნაგი. აბასხანარა ძარა, თეთროშვილის ბუნაგი უნდა ერქვას მაგას პირიქით. ხო და ბრძოლა. აი რა, იცი, ადამიანი აკეთებს თავისუფალ არჩევანს, ხო? შენ უნდა იცოდე ვისთან მიდიხარ.
როცა კაცი არის მხილებული ცოდვაში, ჯურის კანონების დარღვევაში, ასეთ რაღაცებში, როცა ეს არ არის რაღაცა ცილის წამება და რაღაცა, ხო? მაგალითად, მე ბრას მიყელები, მე გამოდივარ და ვასაბუთებ ამას, რომ ეს არის სიცრუე. და როცა ხმას არ ვიღებ, ამით ვადასტურებ, რომ ისინი მართლები არიან ჩემს წინააღმდეგ, გამიგე? ანუ ეთანხმები თუ არ იღებ ხმას, კი? უფრო ჩუმად ახადა, რა ესე იგი რაღაცას მალავ. და რომ მალავ, ამას აი ეს მოგეკითხება, გამიგე? შენი ხალხივე დაგიპირისპირდება თუ ამ ბეროს ეხა არ მოსულს, მაგალითად, სამებაში რაღაცა მატრონას სახეში შეასხეს, რატო შეასხეს? აი ის ვიდი ხატებს შეასხეთ, მაგაზე გული მოსდით, მაგრამ ეხა ხდები ერთმანეთთან რო არიან, ეგ არაფერია რა, ერთმანეთის ცოლებთანაც რო დადიან და სასულიერ შულებთან რო აქვს ფიზიკური კონტაქტი, ეგეც არაფერი, ხო? მესათლეებთან ეგენი ხო არ იციან, ლევან, მაგ ეგენი ხო არ გამოდის, ეს ჭორების სახით გამოდის, მარტო ფაქტები არა აქვს. ეხლა მატრონას რო შეასხეს, ეს ფაქტი იყო. ყველა მიწის აბსოლუტურად ვინ არის გიგნაძე, რა ფაქტები არა აქვს. რომელი ფაქტი გიგნაძე? აბა მითხარი გიგნაძე, მე არ ვიცი ვინ არის. თეოდორე? ხო, გიგნაძე. და თავის სულიერ შვილთან ჰქონდა კონტაქტი? ხო, ჰქონდა. დედრობისთან თუ მამრობისთან? ეგეც მაინტერესებს. თვითონ გამოვიდა, თვითონ ათქვა ეს რა. ხალხი მაგასაცებს ხელს და არ შე მოკლედ, ეს სულიერ მეძაობა რაც მათ ხდება რა. ქრისტე მამაო კაცი ძახის, რა გარი პირველი მეორე საუკუნის ერესი. აი, რა გიდათ მათ ხალხო, რა ნათლობაზე მელაპარაკები, რა შენი გამკვირვებია რა. მაგ სატანისტებთან რა გიდათ ბავშვი? არა, ერთადერთი საბუთი მაგ რაზეც შემიძლია კითხვა დავუსვა მაგ ხალხს. დანარჩენი მე არც მიმეძავია მაგათთან რომ ვამხილო. არც სხვა რამე გამიკეთებია, ხვდები? მე მაქვს ერთადერთი საბუთი რომ ჩემი შვილის ნათლია რომ ხარ, შენ მითხარი საბუთი დამისაბუთე, არის ეს როგორც ჯულის კანონი დაშვებული თუ არ არის ეს ჯულის კანონი დაშვებული, როცა შემი შვილი შენ სხვა ნათლოს დაუწყებს თვალების პაჭულს და დაქორწინება მასზე. მითხარი და თუ არ არის, მაშინ რატო გააკეთე ესეთი რაღაც? ერს რატო გაუკეთე? რა დემოგრაფიული გაზრდა პირიქით? ესე იგი ჩვენ დაგვღუპე, ხო? მაგას ნიშნავს ეს. წარმოიდგინე რომ 100,000 ადამიანი რომ ერთმანეთზე ვეღარ დაქორწინდება, მეტი რაღა დარჩით, ლევან? მოდი მაგას მაგას გეოლები. შენ შეგეძლო რომ პატრიარქი როდესაც ამხელა შეცდომაშია შესული და ჯურის კანონის დარღვევაშია შესული, შეგეძლო რომ სხვა მეუფესთან მოგენათლა. აი, ზუსტად მაგაშია, გამოფხიზლების დროში ვართ, ხო? მე გამოფხიზლდი და ეხლა უკვე გვიანია, მაგრამ გამოფხიზლდი და ხო შემიძლია რომ დავიცვა ჩემი ერი, შემდეგ კიდე სხვებმა რომ არ ჩაიგენონ იგივე. ამიტომ მე ხმაურა ავხმაურდი, ხვდები? მე რო არ ავხმაურდე, მე ეს მომეკითხება ზეცაში. მე და ამიტომ გეუბნები, ღმერთი არ დამანებებს მეთქი. ან მომკლავენ ეგენი, ან კიდე ბოლომდე ვიყვირებ. მე სხვა გზა არ მაქვს, იმიტომ რომ მე ეხლა რა როლში ვარ, იცი? როგორც ადრე უსჯულოებას ეუბნებოდნენ ილვიტა და თავის შვილები, ხო დაახენეს რომ ეხლა მიიღებთ ამ უსჯულოებას ან მოკლავთ? იმან თქვა რომ არ მივიღებ ამ უსჯულოებას და მომკალით მთლიანად თავი ჩემი ბავშვებით. აი ამ გზაზე მივდივარ მე, სხვა გზა არ მაქვს. მე უნდა ვიყვირო ხმამაღლა, იმიტომ რომ ეს პირდაპირ უსჯულოებაში გადავარდნა არის ჩვენი ერის. და ეხლა ვინ როგორ გაიგებს, ვინ როდის გამოფხიზლდება, ვინ დამწყევლის და ვინ დამლოცავს, ეგ მე საერთოდ არ მაინტერესებს. ჩემი მისია არის, მე როცა გამოფხიზლდი, მაშინ დავიწყო ხმამაღლა ყვირილი, ხვდები? ეს არის ყველა ქრისტიანის მისია არის ეს. როცა გამოფხიზლდება, ღმერთი როცა დაუშვებს მის გამოფხიზლებას, მაშინ დაიწყოს ყვირილი ხმა. თუ ის დარჩება მუნჯად, მას მოეკითხება. აქ თუ არ მოეკითხება, ზეცაში მოეკითხება, ხვდები? ამიტომ ეს ცოდვა იქნება ჩემგან, რომ მე დავრჩე ხმა ამოუღებელი. მე ვიქნები ცოდვაში. შენ რატო იქნები ცოდვაში? შენ ხმა ამოიღე უკვე და რაღაც ეთქო ვერ გავიგე. რა ვიცი, ესე მეუბნება გული რომ ხმამაღლა უნდა ვიყვირო კიდე. სანამ არ გავარკვე ამ სიტუაციას. რა უნდა გავარკვიო? გარკვეული არის, გეუბნება კაცი და ვარღო ჯურს, ხო? ჯურის კანონი დაიღო, ხო? არ მეუბნება, არავის არ უთქვავს ეს ჩემთვის, მეუბნება რომ არ ითვლება, აი შენ თქვი, რომ არ ითვლებაო, როგორც შენ მითხარი, თურმე პატრიარქს არ მოუნახავს ჩენი შვილები, ხო? ჩემმა ძმა მითხრა ეგ, სხვათაშორის საუბარი ქონდა, შენო ნახეო პატრიარქმა რა განაცხადაო თავის ნაცვლებზეო და რა მეთქი და
გვერდის მონათლულები არიანო ეგენ ჩემი კი არაო ანუ მოიშორა რა თავის თავიდან გადაიძრო და ის ღმერთს გადასცა ის რომ თავის დანაშაული ღმერთს გადასცა ეხლა ღმერთს მოკითხო მე რატო დაუშიმეთ კი ეს თქო ვის მოკითხო ხვდები სიგანზე მიწერია ილია მონათლა ხო ილია აი მაქვს აი დინა სამი სიგელი მაქვს ადამიანის გაღმერთება გაკეთება ადამიანის გაღმერთება გაკეთება და ეს არის ერის ბრალი როდესაც ადამიანი ჩორებული მოკვდა უცოდულ ადამიანს უწმინდეს ის ხარისხი აქვს და ეს ხალხი მიდის ამას და ამ ყველაფერს აკეთებს და თანამონაწილეობას იღებს ამ ცოდვაში რა თქმა უნდა ეს შენი შენი ბრალი არ არის ხალხი თვითონ ირჩევს ხალხს ძალიან კარგად უთხრეს მეუფერდა საკუთრებას მეუფლები მაგაზე მომივიდა ის კანონის დარღვევა ნიშნავს იმას რომ შენ თუ იმ თანაზიარი ხარ იმ ცოდების ანუ შენ უკვე შეიძლება თაკეთებ ამას და თუ ხალხს უნდა ესეთი ხალხი რაც ერია ის ბერია უკვე გაგიგია ესე იგი ხალხმა ერჩია ეს ესე ყოფილიყო პატრიარქს თავში არ მოაფრინდა თავითონ არ იზალდა მაგათ რაღა მოაფრინდა ხალხს უნდა ჩემი ნაცლია მოიცა დედაჩემი მეუბნება ეხლა რომ პატრიარქს ქონია უფლება რომ ჯულის კანონი შეცვალოს თავის თავზე აიღო ეს ეუბნებია არა პირიქით ვინც დაარღვიოსო რამე მცირედიო განკვეთილი იყოს თუნდაც პატრიარქი იყოს და თუნდაც იერარქი იყოს უმაღლეს განკვეთას იმსახურებს ეს ადამიანი განკვეთას იმსახურებს მე არ მახსოვს საქართველოს ისტორიაში რომ პატრიარქს ოდესმე უწოდებდნენ უწმინდეს და უნეტარეს გარდა ილიასი ეს წოდება შემოვიდა ილიას დროს იმიტომ რომ არ არსებობს ისტორიაში არც ლიტერატურულ ნაწარმოებში არ წერია არც ისტორიულ ნაწარმოებში არ წერია რომ ჩვენ რომელიმე პატრიარქს ერქვა უწმინდესი და უნეტარესი ეს არის ერთადერთი მე რაც წავიკითხე ლიტერატურაში წერია რომ ეს არის წოდება უზენაესისა უზენაესის წოდებაა ეს ანუ ღმერთის წოდებაა ეს ხვდები ხო და მონახეთ მეუფე ანტიპა დაიგე მეუფე ანტიპა მონახეთ ამ საკითხებზე დაგელაპარაკება და კიდე იმდე რაღაცას გეტყვით რა თქვენ ჯერ კიდე ვარ დაგცისბრებია თუ რამე მონახა მეუფე ანტიპას და ვასაუბრებ მერე ეს არის სრულიად წარმოუდგენელი რამე რაც ეხლა ხდება საქართველოში და ხალხი კიდე მაგას წმინდანად მიიჩნევს ჯობია ცოცხალ ადამიანზე წმინდანი თქვა ეს დიდი კრეხელობა მეც ვიცი აი დაჟე მე ვიცი და მე ვისაც ისნო პირადად ეს არის მეუფე ანტიპა და მეუფე ესაია ვინც აი ესე მეუფე ესაია სად არის მეუფე ესაი ოკუპირებულ ტერიტორიაზე არის ანუ ჩვენ სიმაში არ არის თუ და სადღაც აი დაკარგული ტერიტორიებია რუსეთმა რომ დაიპყრო თუ რა ცხინვალისკენ და ზემო ცხინვალში სადღაც ჯიპირო გაყიდა მეუფე ესაიან და ბრევლის აა ვერც გამიგია ხო გამიგია რას კოკაკოლას რეკლამას უკეთებ. ის არ იყოს. კაი, აღარ ვიტყვი. კაი, კაი ლევან, მადლობა რომ გამოთქვი შენი აზრი და ქალბატონმა თამარმაც გაიგო ჩემი მოსაზრება. მე მივალ მაინც იქ, იმიტომ რომ სხვა ნათრულებიც გამოფხიზდნენ როგორც ჩანს. მე არც ერთ მისვლაზე იქ ცირკები არ გამემართავს. ერთადერთი რაც იყო ის რომ მე შესვლას ვიქიარ ვითხოვდი მე ვეუბნებოდი რომ გადაეცი პატრიარქს რო აქ ვდგავარ არც ერთმა არ გადასცა პატრიარქს იმის ნუ არ გადასცეს რა წარმოიდგინეს სისტემა ჩვენ ერთადერთი რაც დაგვჩენია სისტემის წინააღმდეგ წასვლა იმიტომ რომ სისტემა უშლის ნათლის ნათლულთან მისვლას ხვდები ნათლულის ნათლიასთან მისვლას ეს უნდა იყოს საგანგაშო ჩემი აზრით რა როდესაც შენ სისტემა გიდგას ნათლიასა და ნათლუს შორის აი ყველა ვინც კი არსებობს საქართველოში ფეხზე უნდა დადგეს ჩემი აზრით თუ კი ანთებული ქრისტიანები გულანთებული ქრისტიანები არიან მაგრამ იმის მაგივრად რომ ეს გაეგოთ მე დავიწყეს ლანძღვა და გინება და წყევლა მაგრამ ღმერთმა შეუნდოთ მოიცა შენ მიგაჩნია როგორი ქრისტიანები არიან ვინები რეკოსთან აღშრომლებ. როგორ არიან ქრისტიანები არ შემიშოს მეთქი ნათლია, ბავშვი არ შეუშოს ნათლიასთან და ქრისტიანები როგორ არიან? რატო ეძახი რომ შენი ბავშვი მონათრული არის ქრისტიანულად, თუ ქრისტიანები არ არიან? ვე გეუბნები რომ აღარ არის მეთქი ჩემი, ეხლა მივხვდი რომ არ არის, ჩემი ბავშვი არის სისტემის უცხოელი. სისტემის უცხოელი არის. ხო და რა გინდა? მე სისტემის უცხოელი ვარ და კიდე 40000 სხვა. არა ხან უცხოელი
რატო არა რატო ხარ მშობლები ისინი არაქრისტიანები არიან და არაქრისტიანებად მოგნათლეს ეგ ნათლობა არ იწლება ნათლობა რატომ მაშინ ეს უკვე აღიარებული იქნას საქართველოში მთლიანად საზოგადოდ აღიარებული უნდა იყოს სახელმწიფო რელიგიური ორგანიზაცია არაფერი საერთო არ აქვს ქრისტიანობასთან რა უნდა იქნას აღიარებული ის რომ არ არიან ესენი მონათრულები ეს 40000 ბავშვი თუ ვინც არის არ არიან მონათრულები შეიძლება საქმეარი ხალხს თვითონ უნდა რომ ეგრე წარმოაჩინო სამახაობა ეს ყველაფერი მე ცირკი ხალხი ვარ არა მეც ხალხი ვარ მე არ მინდა რომ ეგრე იყოს წარმოჩენილი შენ იმას მართლა რა ინტერესი იმიტომ ეს არის ერთპიროვნული მართლობა რასაც უნდა იმას აკეთებს ხო ხედავ რა თქვა რომ როგორც უნდა ისე შეცვლისო არავის არ აქვს უფლება შეცვლა შეცვლა ჯურის კანონი და მართლმადიდებლობა არავის არც ერთ პატრიარქს არ აქვს უფლება ის 200000 მაიბახი და 70000 ევროიანი ფოთანი ედგას იქა და ერიმშიერი ყავდეს და ბავშვები შიმშიროდნენ. და სემინარის შენობა ფსისუნით ყარდა და ჩემ და აპოლოგეტები აი ვიღაცის გერმანელის მონები იყვნენ დაცვაში. და ქვეყნიდან კიდე გააჯონ ხალხი და რამდენი ადამიანია წასული ხო უცხოეთში. მაგალი ბიჭები ბერძნულის მწოდნეები და რავი რომელიც დაგესახელა აკადემია ტყუილად დაამთავრა დედა ეკლესიისთვის მე ტყუილად მიწვალია ტყუილად მიდალობია 20 წელი ტყუილად ყოფილვარ მანდ არ დამთავრებია სემინარია ასე უნდა ამოიწეს ლევან პეტრიაშვილი ახლა ხოდა მე არ ვაღიარებ ესენი ქრისტიანები არ არიან მე 2011 წელს თქვი რომ დრები ერთმანეთს დაჭამენ კიდევ ის დადგა ეგა ამიტომ მე გამოვედი მაგიდან არანაირი ბუნტი არანაირი ისა რა ქვია დაპირისპირება ეს ქრისტიანული არ არის ესე შეიძლება წადი თუ რამე გაინტერესებს და დედა შენსა და შენ სამათესაოს საინტერესებს მე უფი ანტიპასთან გავარკვიოთ ვინ არის მართალი და ვინ არის მართალი და გავარკვიო მაგას მე უფი ანტიპასთან იცი რა ხალხი ძალიან მძინარია რა ანუ მეც მძინარე ვიყავ ეხა ეს 1 2 3 წელია გამოფხიზი თორე 1 2 წელია გამოფხიზი თორე მეც მეძინა რა მეც ახლა ახალი გამოფხიზებული ვარ არა მე მესმის იმ ხალხის აგრესია რა ეხლა ვინც წმინდანად წარმოუდგენიათ მის პატრიარქს დაუწყე უცბად რაღაცა სახის ჩამოხევა და გასაგებია რომ მათ დაიწყეს წყევლა თუმცა ისიც საკითხავია რამდენად მართლმადიდებელია როცა იწყევლება მაგრამ ჰა კარგი თქვათ ადამიანებს აქვს თავისი სისუსტეები და იღებს ღმერთი მაგის ადამიანებს თავისი სისუსტეებით და მეც მივიღებ. მე სხვა არაფერი არ დამრჩენია, გარდა მიმბაძო ღმერთს. როდესაც მამალაძეს, გიორგი მამალაძეს ძმამ გამართა საპატრიარქოს წინ კარავი დადგა, გახსოვს ეგ ფაქტია. ეგ მომენტი. მოვი ტელევიზია და დაუწო რაღაცეები რა. მე იქ შეხლა შემოხლა იყოს პატრიარქზე რაღაც უსტუ იყეგრევე, გამოგიქანებენ, ან დანას გაგიყრიანან რაღაცა, რაღაცას გიზავენ რა. აი ეს გიორგი მამალაძეს ძმა ციანდის საქმეზე რო იდგა საპატრიარქოზე კარა აღებინეს და ვაფშე გააჩუმეს რა. აი მამა გიორგი მამალაძე გითხრათ რა მოხდა? გერმანიაში სტატია დაიწერა. გასაგებია რომ ციანის მოწამლა უნდა დაუდა რაღაცა უნდა დაო ხო დაუშვა და ეგრე იყო ხო ბოლო-ბოლო მე გძლებს იცნობ საკუთარ შვილის მკვლელებს აპატიეს. გიორგი მამალაძეზე მართალი ხარ ლევან საკუთარ შვილს აპატიებდა თავის ხო, ნუ უნდა ეპატიებინა წესი თუ მართლმადიდებელი იყო, მაგრამ ეხლა რა მოხდა სინამდვილეში? ესე იგი, ერთ-ერთმა იტალიელმა ექიმმა ილიას ჩაუტარა ნაღვლის გუშტის ოპერაცია. ეს არანაირი ციამიტის მოწამლა და ის არისო მათ. ეს მამალაძე უბრალოდ შემორჩათ ხელში, ეთყობა რაღაცა საინტერესო კითხვებს სვავდა და არევასებოდათ. შემორჩათ ხელში და შეაწერეს მაგას, ეს მითონ მოწამლა უნდოდა. იმიტომ რომ არ უნდოდათ იმის გამშღავნება, რომ ნაღვლის გუშტის ოპერაციისთვის პატრიარქი გერმანიაში გადააფრინეს. ხვდები? ეგ იყო სასირცხვილო მაგათთვის და ნუ ვითომ სხვა გამოსავალი აღარ დარჩათ, პატრიარქი გადაარჩინეს, სასწაულებრივად ღმერთმა გადაარჩინა თურმე პატრიარქი მოწამლას. მოიწამლა თურმე პატრიარქი და ღმერთმა გადაარჩინა. რა ღმერთმა გადაარჩინა? სახელი ეწერა ერნიკო რაღაცაო, რაღაც გვარი იქონა. ამ ტიპმა, რომელიც არის იტალიელი, ჩავიდა გერმანიაში, გაუკეთა ოპერაცია ნაღვლის გუშტის ოპერაცია პატრიარქს ძალიან ჩვეულებრივ გერმანული სტატიიდან ვიცი მე ეს, თორე საქართველოში რა დაწერეს ეგ კარგად ვიცით. ჩავ გაუთანეს დაგვწინოდნენ ამ სტატიაში, იმიტომ რომ პატრიარქის ნაღვლის გუშტის ოპერაციაზეო საქართველოში თავისუფლება შეეწირა ერთ-ერთი პირიო რა, ნუ ეგრე გამოვიდა, რომ იმათმაც გაიგეს რა მოხდა საქართველოში. სინამდვილეში
შეათითხნეს ეს ვითომ, ნუ ნახ გაყიდეს რა, გაათეთრეს ეს სიტუაცია, რომ გაუტყდათ, რომ ეთქვა პატრიარქი ნაღვლის გუსტი ბუშტის ოპერაციისთვის გერმანიაში მიდის. აი მაგის გაუტყდათ. და კიდევ იქ სხვა ინტერესებიც იქნებოდა გარდა მაგისა, რომ გაუტყდათ. და მეორე ის, რომ ძალიან დიდი ტყუილი გავრცელეს ერში, რომ ვითომ სასწაულებრივად ეგ ჩემი ძმისგან ვიცი უკვე, ბერებში გავრცელეს და მონაზვნებში ეგ ინფორმაცია, რომ რამ ხელა წმინდანი პატრიარქი ყოს, რომ აი როგორ გადარჩა, პირდაღებულები არიან ყველა, როგორ გადაურჩა ამ ასაკის ადამიანი ამ მოწამვლას. ეს თუ არ არის მე ძმისგან სასწაულის მოხდენა. მე რამის ორი წელია მაგ თემაზე ლაპარაკობ. გეუბნები რა, დაჭერილი ყავთ ადამიანი, როცა საპრობელეში ჩაგდება, არაქრისტიანულია. ანუ შეიძლება გაშენებს ამაზე ლაპარაკი. გაშენებს? რა? გაშენებს თქო ამაზე ლაპარაკი, თუ განგრევს. აი რა, შედეგი რა არის? მე არა არც მანგრევს და არც მაშენებს, სიმართლეს ვამბობ და რაც ვიცი, იმას ვამბობ. მე რაც წავიკითხე, გერმანული ენის მსოდნელობა და ზუსტად ვიცი, რომ გერმანულ ენაზე დაიწერა სტატია. გავაზიარე კიდევაც ადრე. ხო, გასაგებია სიმართლე თქვი და ხალხმა არ მოგისმინა. თუ ესეთი მართალი ხარ, ყველა დაგიდგებოდა ხარში, მაგრამ არ დაგიდგა. ესე იგი, რა გინდა ბოლოს? არი რა ლევან, ქრისტეს არ დაუდგა ხალხი ხარში და მე რატო უნდა დამდგომოდა ერთი დამაგრე? მაგის იმედი მე არ მქონდა, რომ ხალხი ხარში დამიდგებოდა, უცბად ახტებოდა და გაიგებდა. ამას გეუბნები 2000 წელი დასჭირდა, რომ ქრისტეს სიტყვა გაგვეგოდა. მე ესე უცბად რატო უნდა დამდგომოდა ხალხი ხარში? რომელი სასწაულებრივი ქრისტეზე მაგარი ვარ თუ რა ვერ ხდები? არსად ქრისტე არ დაძდებდა მღვდლებს და არ მედიოდა იქა და უშეჩატრახებდა. როგორ არ მედიოდა იქ? არისო რომ ხალხი ამქი რა და გადმოუყარა დახლები? დახლები გადმოუყარა, მერე რა იქ მღვდლები კი მღვდლებს კი არ დაერია, ვაჭრებს დაერია. მღვდლებსაც ესაუბრებოდა სინაგოგაში. ფლავსაც დაუბრუნდა სინაგოგაში და პირდაპირ მიუთითებდა, რომ ნახეთ რა საკეთებს არასწორად. დემთავრები თვითონ დაძდებდნენ გამოსასწრებლად. ა შენ არავინ არ დაგდებს, ხო ხედავ? კაცო, მე ქრისტეს კი არ ვედრები, ლევან, რა საკე რა, ანუ რა შეუბნები ახლა? ქრისტეს კი არ ვედრები მე. მე რაც დავინახე და რაც გავიგე და რაც ვიცი, იმას ვამბობ ხმამ ახლა, კაცო. თუ ვედრები უნდა შევედარო და მეორეც ერთი ქმის დაუკითხავთ ეკლესიაში, თალმა არაფერი არ თქოს და მარტო შენ თავზე რო იღებ? რატო ჩემი ქმარი? რატო ვერ გავიგე? ჩემი ქმარი ხარში მიდგას მე. ჩემი ქმარი ზუსტად ხარში მიდგას და ზუსტად ერთ აზრზე ვართ. რა, რანაირად ხარ თქვენს აზრზე? იქ რატო ეძებს სიწმინდეს იქ, როცა არ არის სიწმინდე? არასოდეს საყოფილია მართლმადიდებლობაში, აი საპატრიარქოში სიწმინდე. რა გინდათ იქ რა? ო, მართალია და არც მივდივარ ახლა, უკვე მივხვდი მაგას, არც ვეზიარები მაგას სატანურ სატანურ რაღაცებს და არც მივდივარ. ჩემ ძმასაც არ ვაკითხავ მაღლა, იმიტომ რომ აშკარად დავინახე რა ხდება მან. აღარც მივდივარ და აღარც ვეზიარები. მაგათ ეკლესიას მე აღარ ვეზიარები, სადაც არის სიბინძურე. მომისმენე, ვისაც უნდა არავინ არ უთხრის, მე ის თავისუფლებაა, მაგრამ ის რომ არა მარტო მრევლი, არამედ სასულიერო სემინარიდან და თვითონ მეუფებიდანაც ხილებულია საპატრიარქო ჯულის კანონის დარღვევებში, მე ამაზე დიდი ხანია ვლაპარაკობ და არა მარტო მე, ძალიან ბევრი ხო გვასალია მას კითხვა მაგას მაგთემებზე, რომ რა არის ოთხე პატრიარქი მოვიდაო სემინარიაში და თქვა ისეთ რაღაცა ვამ აკადემიაში, რომ მითხარი თუ რა დავაშავეო ისეთი, რომ გამოვასწორო. და ხალხმა რა უთხრაო, ვიცი კათედრის თანამშრომლები ვინც იყვნენ რაღაცაო, რომ ის კი არ უთხრაო, რომ პატრიარქო აი ეს არის ეს პრობლემა გამოსასწორებელი და მოდი ამას მივხედოთ. არა, არაფერი ჩვენ უწმიდესო, თქვენ მადლობა ღმერთო, თქვენ ყავხართ, თქვენზე უნეტარესი და თქვენზე უშეცდომო, არავინ არ აყვავს და დაგლოცოთ ღმერთმა. არაფერი გამი, ეს არის ხალხის დანაშაული, თორე იმ კაცი, ის კაცი ვკითხავს, ვაუ, რა დავაშავე, არის ის კაცმა რა დაანაშაულა. ესენი პირიქით გამი, კი უფრო ცეცს უმთებენ, რომ მე რა და პატრიარქმა ესე თქვა, პატრიარქმა ესე თქვა. შენ წარმოიგინე, პატრიარქს საერთოდ არაფერი არ უთქვია, რაც იქ ავრცელებდნენ. დაახლოებით 200,000 პური შემოწირა იქმა სამების საპატის ეს რა ქვია, საკურთხეველში და მოიგებდნენ იქავსებს რა. საერთოდ ის პატრიარქმა რომ ბევრი დანაშაული ჩაიდინა საქართველოს წინაშე? დარწმუნებული ხარ რომ არის ის? კაცო, როცა კაცი გეკითხება რომ რა გამოვასწორო, მითხარით რამე და შენ იმის მაგერად რომ უთხრა პირში სათქმელი და სამხილი, ხო ასე ვთქვა, რომ ეს პრობლემაა პატრიარქო და ვიჭირს ჩვენ, ხო? არა, ესენი პირიქით უროკავია. მადლობას უდიან, ხო? როგორც ახლა მოხდა იმაზე, რა ქვია, აჯანყებას, აჯ დემონსტრაციას,
ხო, ნუ ეგრე არის, რა ვიცი, ყოველას რა რა ემართება მაგ დროს არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ნახო პატრიარქი პირდაპირ ეთქვი და იმიტომაც არ შემიშეს. პირდაპირ ეთქვი ყველაფერს, განაც გავლანწავ. კითხავ ძალიან ჩორ ადამიანურად რა. მე არ შეშენის ადამიანების კათედრის თანამშრომლებმა ვერაფერი ვერ უკეთეს და ნედიშეჭენიძე ერეტიკოსად გამოაცხადეს და ნესტორის სარკეში გამოაცხადეს. შენმა საპატრიარქო და შენმა მეუფეშიო ფარშევანგსო ეძახი, შენ მეუფეშიო, სულთა ფარშევანგია. ჩემი არა. აი მაგათ მომა. ჩემს რატო ეცა? ნესტორი გამოცხადებდი უკვე დაწერი. ნედიშეჭენიძე განათლება ქონდეს, რომ გვდელი ხალხი რაღაცა მეუფე რა ხან ახლა ჯერეთი ვისი მეუფე ხარ? ეგ სიტყვა მეუფე არ არის ქართული სიტყვა, მოდის ლათინური სიტყვიდან პრინც ნიშნავს, პრინც. პრინცები გვაჩვენ აქ ა ნახე რაში ყოფილა დაბალული და აღლით არის ატყოფილა დავთავრობ არავის არ გადაეცემა და ვისი გვდემთავრები არის არავის არ გადაეცემა ჩვენ ერთ-ერთი გვდემთავარი ქრისტე ყოფს ვის გადაეცემა ეგ აშკარად ეგრეა ნუ ჩვენ გამოფხიზლება გვჭირდება სერიოზულად რა როდესაც ჩვენ ერთ-ერთი მღვდელმთავარი ყავს ქრისტე და მას უნდა ედგას გვირგვინიც და ის უნდა იყოს ჩვენი მეფე, აქ დავაყენეთ უწმინდეს და უნეტარესები და აგერ მონაზონებიც კი ამბობენ რომ ღმერთზე უფრო აღმატებული არის პატრიარქი, ხდები? და ეგრე ასწავლიან და რასაც ასწავლილ ნო იმას ისწავლის. აი ეგ ხალხს ვისაც წმინდანი გონია, ის არის სატანა. სატანის ანტიქრისტეები არიან ეგრე. ქრისტე მამაო რო იტყვის ღმერთი, ის არის ანტიქრისტე. ქრისტე მამა ვერასდროს ვერ გახდება. ამიტომ დაანებე მაგ საპატრიარქოს თავი რა. არა, ნუ ეხლა მე მივალ ამ 19-ში და ნახოთ როგორ მიგვიღებ. კარგად ამრივე რა. შენ მანდკე უნდა მიხუდე, შენ ეკლესია შემოუერთდე და ქრისტე დაამოწმე. და არა რაღაცა რატო არ იმიტომ შენ არა, არა, ნახე, მოიცა, ეგ სად არის დედა, ეს მეუფე ანტიპა. ცხოროწყურ რა მიმართულებით არის ზუგდიდისკენ? ზუგდიდისკენ. მე რომ მივალ პატრიარქთან, მე წავალ ზუგდიდისკენ. იმიტომ რომ ისედაც ჩვენ მივდივართ. მეუფე ანტიპასთან მიყვარ ჯე? მოიცე ჯერ თქვი რომ მივალ მაგასთან, მე სტუმრები. ჩვენ წნა რა შეულებრივად კიდე გავიცნობ ჩემს ნათესავებში. წაიყვანე საგიჟეთში. წამიყვანე დაკავიცე. წაგუყვანე ძლიერად ოჯახი, ბავშვები და ჩემი მეუღლით მივდივარ და კიდე მოდიან იქ სხვა ნათრულებიც. ვინ შემომიერთება, გაიხარებს ის. და 1-2 საათი დავდგები, ნახოთ 1-2 საათი თუ გაუძელი და მე უკვე წავალ ცხოროწყუსკენ და ცხოროწყუსენ ვიკითხავ მე მეუფე ანტიპას და იმას გამოვკითხავ აი ამ სიტუაციას, რაც ახლა ჩვენ გამოვიკითხეთ. დრო ახახა გამოიგუწოს. თუ სხვას არ აქვს საშუალება რომ იაროს და იკითხოს და ხალხი დაკითხოს და მედიაც ამას არაკეთებს, აგერ მე დავდგები და გავაკეთებ მაგას ღმერთმა მომცეს ძალა. ასე რომ მოგწერ მე ადამიანის კოორდინატებს მოგწერს, ვიც თო მიიყვანოს იმასთან და იმასთან შეათახო. მომწერე ირაცი, თუ გინდა აქვე ჩააგდე და მე გავარკვევ მაგ საკითხს რა. კოდრის ადგილს დავის დავარდებიან. მე უფე ანტიპა. სულუხია, მე უფე ანტიპა სულუხია. სულუხია? მეგრელია? ხო. აი, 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 გემშვიდობებით მეგობრებო, გაირკვევა ეს საკითხები და იმედია ღმერთი ჩვენსკენ და ჭეშმარიტება დაისადგურებს ჩვენს ქვეყანაში. აი მოვიდა ჩემი ბავშვი. კიდეშია. ეიდან შე ამას უშია, ეხლა როგორც კი დამინახავს ხოლმე ტელეფონში ვარ, ეგრევე შია, იმიტომ რომ იცის რომ უნდა გავთიშო მალე. ყურადღებას იქცევს. კარგით მეგობრებო, გემშვიდობებით და მადლობა ლევან რომ დაგვემატე. მე სხვა დროს სხვა საკითხებზე ვისაუბროთ, რაღაც საკითხები მაქვს კიდე შენთან გასაკვირი. აი, აბა გემშვიდობებით.